მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ ვიდეო პიროვნებისა და მეფის შესახებ, რომელიც ალბათ ყველა ქრისტიანმა და არაქრისტიანმა უნდა იცოდეს. Ეს იყო მეფე, რომელმაც თავი კაცობრიობას დაამახსოვრა თავისი ღირსებითა და პატივისცემით, საკუთარი სულისკვეთებით, სიდიადით, მოთმინებით, აბსოლუტურად ყველა ის თვისება ახასიათებდა, რაც ნამდვილ ქრისტიან მეფეს უნდა ახასიათებდეს. Ну, მართალია, ჩვენ ქართველებს ძალიან ბევრი მსგავსი მეფე ყავდა, მაგრამ ამ ადამიანმა, მე საუბარი მაქვს ბალდუინ მეოთხე იერუსალიმელზე, მან აღასრულა უდიდესი ქრისტიანული ოცნება, რასაც მე ამ ვიდეოში ვისაუბრებ. Მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, სანამ გადავიდოდი ამ ვიდეოზე, მანამდე გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასევე გამოყვეთ ახალ ინსტაგრამზე, იმიტომ რომ ვინც არის ძველი და იმ ბლოკს თავში სომისაც ძველზე ვინც მეწებთ ამ წერტ, იქ უბრალოდ აღარ ვარ. Შეგიძლიათ და ლიკი აღწერაში იქნება და რაც ყველაზე მთავარია კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ რომ 7 იანვრიდან მე ვიწყებ კრეაციონიზმის მეორე სეზონს რომელიც მოიცავს დაახლოებით 2 თვის ვიდეოების მასალას. წინ გელოდებათ რაღაც აურაცხელა ძალიან დიდი მასალა, ამიტომ ხარდაჭერა თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია ერთად გომა და დღევანდელი ვიდეოთი ნამდვილი ქრისტიანი ჭეშმარიტი იერუსალიმის მეფე ბალდუინ მეოთხე, რასაც მე დღეს ვიდეოს გაკეთებას ვაპირებ, მინდა ოფიციალური გახსნის ცერემონია ჩავატარო ამით და განახოთ კრეაციონიზმის მეორე სეზონის ვიდეო ტრეილერი. Ბალდუინ მეოთხეს რაც შეეხება, ეს მარტო ისტორიული წყაროებიდან თქვენ არ გეცოდინებათ. ამის შესახებ თქვენ ძალიან კარგად იცით და ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ფილმიდან იგებთ, რომელიც გადაღებულია რიდლი სკოტის მიერ 2005 წელს. ფილმის სახელწოდებით ზეციური სამეფო, სადაც მოთხრობილია ჯვაროსნული ლაშქრობებისა და იერუსალიმში არსებული ქრისტიანულ და ზოგადად მუსულმანურ სამყაროს შორის არსებული დაცაბულობა და ის პოსტომისა და უკვე ომის მოლოდინისის საფრთხე, რაც მაგ პერიოდში ძალიან მძაფრად არსებობდა და იერუსალიმი ზოგჯერ მუსულმანების, ზოგჯერ ქრისტიანების, ზოგჯერ იუდეველების, ნუ 1000 წლის განმავლობაში იყო სადავო ტერიტორია და დღესაც ესე გრძელდება. ბალდუინ მეოთხე იერუსალიმელი ხდება 13 წლის ასაკში იერუსალიმის მეფე. 16 წლის ასაკში ამარცხებს სირიისა და ზოგადად ყველაზე დიდი საულთნოსა და ალბათ ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო სტრატეგოს სალადინს. 20 წლის ასაკში ხდება ყველაზე დიდი იერუსალიმის სამეფოს ფლობელი ისტორიაში, რასაც კი ოდესმე ქრისტიანები დაუფლებიან. ხოლო 24 წლის ასაკში წარმოიდგინე ჩემზე პატარა რამდენიმე სასწრებს განუკურნებელი სენდით კეთრით გარდაიცვალა და დღესაც დასაფლავებულია იერუსალიმში. ნუ არის ჭორები მასთან დაკავშირებით, რომ ბალდუინ მეოთხე საფლავი საერთოდ გაქურდულია, მოპარულია და წაღებულია, სოგან უამრავი მითქმა მოთქვა და მჯერა კიდევაც ამ ჭორების ნაწილობრივი, იმიტომ რომ საუბარი ჩვენ გვაქვს მეფეზე, რომელმაც სალადინი დაამარცხა და გვაქვს ჩვენ ტერიტორიაზე საუბარი, რომელიც მუსულმანებმა დაიპყრეს სალადინის გარდაცვალების შემდგომ. იმიტომ რომ ამ ფილმში ზოგადად ხა თქვენ რო ნახავთ, ვისაც ნანახი არ გქონდეთ ციურ სამეფოში, რასაც პირველი თქვენ ნახავთ, ეს არის რომ ძალიან ცუდად მოიქცნენ ჯვაროსნები და ტამპლიერები, როდესაც იერუსალიმი აიღეს, იმიტომ რომ რა ვიცი, ბავშვები დახოცეს, ქალები გაუპატიურეს, აი ბარბაროსულად მოიქცნენ მუსულმანებს. იქ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მომენტია ფილმში, როგორ დაშის ბალდუინი ტამპლიერთა ერთ-ერთ თავარს, როდესაც საქარავნო გზას დაესხმება თავს და მოკლედ ეს მეფე არის იმდენად დიდი ღირსებით შემკული, რომ არა მარტო ქრისტიანები, კათოლიკეები, ლათინები, ტამპლიერები და სხვადასხვა სამხედრო ჰოსპიტალიერები და სხვადასხვა ორდენებიც ემ პატივს, რომ თავად მუსულმანებში ზღემდე რო გაიკითხოთ ხომ, ძალიან დიდი სახელი აქვს მას. და მთელი ეს ქრონომეტრაჟი, რაც ვითარდება, რომ ბალდუინმა იცის რომ მოკვდება, იმიტომ რომ მას განუკურნებელი სენი ჭირს კეთრი,
ეს დადგენილი იყო, როდესაც ამური პირველი იერუსალიმელი მოკვდა, ეს იყო მისი მამა. Sătășeres Balduinis de dinatvali cu Mariam Comnenosie Bizantis mepe de topali. Da, olasi s-a interesat și sarisrom Balduinis Dishviliski, Ketri Shegrebadam, nu primșii rogori sariseha de damisi, si tot scris mou sau mod samlis na mokalau simis gambar, am vist Anchova, Ketri Gamut Zolit Anchova, Atsi. O să nu zogadat Ketri e gonatro, e scohti sașeli, zvel droși, ma gasinam duleși, e scoblul tava de baromel, zari curne, pot ma gasinam duleși, video prometi, tot sau vide trom. Odzda od Kitzeli sa sahși, șen, imhela discografia da agrovat, horba și rogahte, da șekna Cristianul lui Ocene, bizut de destinație, ne mitor, Ierusalimi, Ierusalimi. Hobel Trisico, dați rebuli urban, mai ori smuțo de pe pitan, romatun aihot, რაც თქმა უნდა სხვა განზრახვები ჰქონდათ მუსულმანებს, რა ქვია, ჯვაროსნებს რეალურად ატარებდა და ოქროთა ვერცხლი იერუსალიმის, მაგრამ იდეაში მთელი იდეოლოგია ის იყო, რომ მათ ქრისტეს საფლავი უნდა გამოეხსნათ და დაეცვათ პილიგრიმები, რომლებიც ამ გზაზე გადაადგილდებოდნენ, ხოლო ბალდუინმა შექმნა ყველა ეს პირობა. Imitor Balduin meotchem bodishit. Shekana qvela es piroba, imitor ro mas akhasiatebda namdilat qvela es kristianuli tviseba, nu ekha marto qvelaperi do qvela is tavi viqo chven ra chanatserebi vitsi da adamiani shesakheb, ra didebuli iqo. Ai filmit că საკმარისია გავიგოთ რა ღირსების მატარებელი იყო, რა შეგნება ჰქონდა, როგორ ესმოდა სახელმწიფოს გაგება, როგორი ძლიერი პოლიტიკოსი იყო, როგორი ძლიერი ქარიზმა ჰქონდა, როგორი ძლიერი ხედართავარი იყო. კეთროვანი მეფე რო 16 წლის ასაკში დაამარცხებ სალადინს, რომელიც იყო სირიისა და ეგვიპტის სულთანი და უდიდესი სამხედრო სტრატეგი და ალბათ კიდევ ერთხელ მეორე მუსულმანთა შორის ისტორიაში არ გამოინახება მეორე ისეთი მებრძოლი მუჰამედისა და სალადინის მიერ, რომელსაც შეეძლო ამხელა ტერიტორიებს შეცვლა და სალადინიც ასევე ძალიან პატივსაცემი ადამიანი იყო, ხო? Წარმოიდგინეთ, როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ მეფეებს შორის ერთმანეთში, მოსისხლემ ტრებს ქრისტიანთა და მუსულმანთა სამყაროს, აი სცენაც რო არის, ხო, ცხენებით წილოდგან. Რო ბალდუინი რასეონება სალადინს, რომ ვილოცები მისათვის, რომ შენ უდანაკარგოდ ჩახვიდე დამასკოშიო. Და სალადინი რას პასუხობს მერე? Რომ ჩემ საუკეთესო ექიმს გამოგიგზავნი შენ. Nu salam aleikum, ro etqis, aleikum asalam. Აი, ეს დამოკიდებულება, ეხა შერთი შეხედვით, ეხა აი ამას ვერც ისწავლი, ვერც გამოიმუშავე, ეს არის აი შენი ნიჭი ადამიანს, რაც შეიძლება თან დაყოლილი ქონდეს. Ну, როდესაც ჩვენ გულისხმობთ რა არის ნამდვილი ქრისტიანული ოცნება, კარგად უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არ არის და გავიგოთ, რომ ეს არ არის მარტო ცოდნა. ეს არ არის ის, როგორ ახსნია შენ. ეს არ არის მხოლოდ შენ რამდენი რა გვარიშვილი ხარ. ეს არ არის რა სამეფოს მართო. მნიშვნელოვანი აქ ერთი რამეა, მეგობრებო, ეს არის ხარ თუ არა სული წმინდით შენ არჩეული, რომ შენ მართლა უნდა იყო იერუსალიმის თუ ნებისმიერი ქვეყნის ჭეშმარიტი მეფე. ამ შემთხვევაში ბალდუინმა მოიშე იმკო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქრისტეს საფლავი დაიცვა. პილიგრიმებს იცავდა. შექმნა ყველაზე დიდი ქრისტიანული სამეფო. Და ამ დაავადების მიხედავად, რაც მას აწუხებდა, ხო, პრაქტიკულად მან მთელი სადავები და მთელი სიცოცხლე 24 წლის ასაკში ესეთი რაღაც ამბობდა. Nu mi-a dat asta, celim este scola, ma gram, usta cu tine, celim este scola, vreau să-l provoc, este scola, ho. Nu da, se dise, din anii filmii, sam ce rulă, și sanam video, și au țar, mi-a dat roi, se urcan, lua, gram, e cu scola, peri, e cu țalien, carga, da, ce am ocali pe bolira, e cu tipi unici, parusani, schovreba, rogor, schovreba, vent, ampliere, pe ira, da, mă gândeam, că nu-i cristian, psa, da, musulman, psa, tu mai întan, rașet, stome, bida, ușit, cristian, pa, ძალიან ბევრი, ძალიან ძალიან საინტერესო თემა და უბრალოდ იმდენად მომხიბვლელია ზოგადად თან ბალდუინის თავისი ეს ნიღაბი უკეთია მთელი ფილმის განმავლობაში, მე როდესაც საკუთარი დამოხსნის მას. არ ვიცი, ჩამომდენარი იყო ადამიანი, ხო, ჩამომდენარი, ლპებოდა ცოცხლად, წარმოიდგინეთ. Და რიგი ჯვაროსანს რასეუნება, საკუთარ სულზე შენ ხარ პასუხისგებელი, როდესაც ღმერთთან მიხვალ იმას ვერ ეტყვი, რომ ამას მიბრძანებდნენ და მე ვაკეთებდიო. Ყველამ საკუთარ სულზე ჩვენ თვითონ ლავაგოთ პასუხიო. Და ბოლოს რომ მიხვდება თქვენი სცენა თუ გახსოვთ, როდესაც ერთ-ერთი პადრი იყო თუ როგორც კათოლიკური ეკლესიის წინამძღოლი მაშინ, რომ აღსარება უნდა თქვა და შენ არ ჩაგაბარებ აღსარებას, როდესაც ღმერთთან მივალ მე თვითონ ჩაუბარებ, იმიტომ კი არა რომ ის არ ხვდა რაღაცას თქვა საერთოდ, არამედ იცოდა რა დამპალი, როგორი კორუმპირებულები და როგორები იყვნენ საერთოდ კათოლიკური ეკლესია მაშინ. ძალიან კარგად ისმოდა ეს ყველაფერი და შენ არ ჩაგაბარებ აღსარებას ურეუნება, სიკვდილის წინ ბალდუი. Ну, გასაოცარი ფილმია, მეგობრებო, გასაოცარი პიროვნება არის და ჩემი და ალბათ ყველა ქრისტიანის თავარი ოცნება და ეხა უკვე კრეაციონიზმზე ვიწყებ, უკვე კრეაციონიზმზე ვიწყებ მე ვიდეოების გაკეთებას. მინდა კარგად გესმოდეთ ერთი ფაქტი. ქრისტიანული ოცნების გარეშე არ არსებობს არც კრეაციონიზმი და არაფერი. Და ჩვენი თავარი ოცნება ეს არის რა? ეს არის რომ საქართველოს როგორც მეორე იერუსალიმი დადგეს ფეხზე. Გათავისუფლდეს იერუსალიმი და ქრისტიანებს ჰქონდათ ისეთივე უფლებები, როგორც სხვა რელიგიურ წარმომადგენლებს აქვთ მათ, ან უფრო
radicalurat rom tu cuatu prometi, da gatavis spades ertres Constantinopoli, anu Bizantia. Ez aris cristiane bism tavari ucrema, imitro es iko realurat, istoriulat, teologiurat, teocentrulat, cosmologiurat, Ierusalimis da Constantinopoli, ara iudevelebis, an turkebis, an arabebis, aramet cristianebis, aris imitro mant, movite cueni matschovari upali Iesu Christe. Da, sora ta can vitarda, ahali acht miscola se mnișnulovani, eventebi, ca s-o prebis istoriaș. Da, uite, raspicrop, am asta n-dacă o și rebit. Da, țele, comentariu și mi-o grebă, raspicrop, am pirou nebasta, rasta am atepti, tretit, cam orice udit, rata am auzit, dacă e drăguș, e maxen, rata am asta n-o atepita, hvela perita țele, da, a sebe, ta elotit, șuidi, în ritan, garda mi se mi-a vitrat, salien, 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 se interesează video websta, isveli uți horomelist cu un cahsot, cristianul video webida, nisi se va accele, sa cu tarmo poți obasta, ara, șemocale bolida, arat șecvețili, motivații, dar amed, cat, mache bolida, cas, mache bolida, interesit, vihuțețin, aserom, troibit.